მოგესალმებით შემოკლულო მაყურებლებოდან დღეს ჩვენ წარმოვიდგენთ Fortnite Battle Royale საბასთან ერთად. მოგესალმებით. დღეს ჩვენ არამედ ვითამაშებთ Fortnite-ს, არამედ ახალ ინფორმაციას გაგაცნობ თქვენ. ანუ ჩვენ ვკრიბავთ 10 საუკეთესო მოთამაშეს Fortnite-ში და აღწერაში დავდებ ჩვენი Facebook გვერდს Dojan Wolf ქვია და შემოგვერდით ერთად ვითამაშოთ ხოლმე ჩელენჯები და აქტივიტით. ასე ეს შემდეგ. ოდა კიდე რა უნდა მეთქვა, ვისაც აქვთ კომპიუტერი და გინდათ ჩვენთან თამაში, აუცილებლად შეგიძლიათ ჩვენთან თამაში, რადგან ჩაწერთ Epic Games ვისაც აქვთ, Epic Games ვისაც აქვთ, ჩაწერთ ჩემს სახელს და დამამატებთ იქიდან და მე თვითონ გეთამაშებით. როგორ დამამატებთ, ჩემი სახელი ზემოწერია, ეგერ ხედავთ 2078-ით მაგაში ჩაწერთ და friend request გააკეთებ და მე დაგამატებთ მე აქტივ. რა თქმა უნდა. წავიდეთ, თაბათ დავიწყოთ თამაში. ახლა ჩვენ მეგობრებო მოგებასე, არ ვითამაშებთ იმდენი იმ ძალით. ჯამბებს არ ვართ იმ კლანში, როგორც ისი. ბატონ სამნი ვართ მე საბადა ავთო ხულელიძე, რო ვინც არის ავთო ხულელიძე არის იუთუბერი. ეგეც იღებს Fortnite-ს და ეგეც თამაშებს. თუ მოგწონებათ, გადადეთ და გამოიწერეთ მისი არხიც. ავთოს რომ ქვია. სანდერს ვიდეოებს იღებს, კარგი მოთამაშეა Fortnite-ს, ეგეც იქნება ჩვენ ერთად შემოვიდეთ. ჩვენ ერთად შემოვიდეთ ერთად. და თქვენ ჩვენ ერთად იყავით და მიხალისოთ და ვიყოთ. ჩელენჯები და ეგეთი რაღაცები იქნება. აუცილებლად აბა წავიდეთ ახლა გახურება იყოს აქ. ისაც გაინტერესებთ Battle Pass-ი იქნება თუ level-ი, მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. შეიძლება ერთი level-ი იყოს, მაგრამ თამაშობდი ისე როგორც Miffy. მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რამდენი level-ი იქნება, მაგას არ დააკვირდეთ, ან Battle Pass-ს და არ გეგონოთ რომ არ გაქვთ მაგარი skin-ი. ცუდად თამაშობთ. What the fuck? Sat up, ისე ჭედა. რა ლაგავთ. ტიპი აფრინდა ჰაერში და ისე შალახო იწყო. ფაშება, ე? ე, მართლა შალახოთ. იმას გასმას აკეთებ და ფიხის გასმას აკეთებ და დანანა. ემზადებოდა რა. სერიოზული ვიღაცები ჩითავენ. დიდი ხანია Fortnite-ს არ გადამიყია მეგობრებო. თუ მოგწონებათ ვიდეო, რა თქმა უნდა, დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ასევე გამოიწერეთ ავთოს არხიც. თუ მოგწონებათ აუცილებლად. ოპა. ოპა. ოპა, ოპა, ახეთ შევაფიქრდება. ის ტიპი არის უკვდავი, რომ მოიწეთ მეგობრებო და არ ყოდება. მან უნდა იყოს დამალული, მეგონი ის მაგ სახში, სადღა იქცეო. მან და ოპა. აი მან და ვიღაც. ხო, ამან მანდ იყო წერო მეგონი. მან ზემოთ იქნება მაგ სახში. ე, ვიღაცა სტრაფი ქონია დადებული, აი მანდარი. ოპა. ორი არის. სერიოზულად დაჩაგრეს ერთი ორი. შეიძლება. საჩი ვარ შევიდოთ. უჰ. დავიდეთ მეგობრებო, კიდე ერთხელ ვითამაშოთ მეგობრებო და всё. ო, ახლა ერთხელ ვითამაშოთ ბარი. ისე რა. Просто ასე დაიერი. სერიოზულია. ეს უბრალოდ გახურება იყო. ეხა მოვიგოთ. კარგად გინახავთ.
კარგ დღეს გავიჩნდებით ახლა საკვისად. 20-ს გადავხედოთ, სტუმშორესიან ფლაშბექ გორის კი როა რაღაც უსახელო სახლი, არა ვიცი მე. ან ეს სახლია ვიღოთ, რავი. ესეც გაისახლე მე გორო მიცერჩით. სიმო, ახში. აი, დინიშნულობა არ აქვს ახლა სიკვდილზე და იმაზე არ არის დამოკიდებული ხო თქვენ. თქო რო ფიქრობთ, მაგრამ ჩვენ ვავარჩევთ იმ მოთამაშეებს ახლა საუკეთესო რა თქმა უნდა, ჩვენ გვერდით თამაშებენ, შევხედავთ როგორ თამაშობენ. აუ ვიცი მე YouTube-შიც გამოჩდებიან ის მოთამაშეები და გაიცნობ ხალხი. სანამ YouTube-ში გამოჩდება, მანამდე ხუმრე იცოდეს თამაში. ეგრევე რო წავალ სათამაშოთ ახლა სერიოზულ თამაშებს როცა წავა. თამაშის დროს რო მოკვდეთ, ყველა დავჭერთ მარტო მე ან საბა. ორი კაცი 4-ზე ვერ წავალთ. ცოტნე იქნება. ანუ თქვენ დახმარება უშევთ დავჭერთ. 40-ზე 50-ზე თამაშობთ. 50-50 ჩელენჯსაც გავაკეთებთ აუცილებლად, მალე. შეიძლება დღესაც გავაკეთოთ. ვებ ლაიქს აიღებს მაქსიმუმ დავდოთ ახლა 10 ლაიქზე თუ ახლა ჩვენი პირველი ვიდეო რასაც ახლა დავდებ ამას ბაზარია მაგას გადავიღებ 50-50 იქნება თამაში და გავაკეთებ რაღაც სერიოზულ სკილებს რაღაცებს ესე ბევრი ხალხი ხალხი არის და ეს ხო რა 50-50 მე რაკი ხნით ყველაფერს იქ თამაში რო შევა ხო წავიდეთ თორე და ვითომ ახლა პისტოლეტი უნდა მოკლა მაგრამ მაიც ა შევიღოთ, ჩახვდეთ, მოშოროთ და რა და და. ვა, შილს გავმარჯოს ბიჭო რა ვახარე. სატაი კარგი. აх, ეს უკვე სერიოზული თამაშია, ბიგ შილიც მაქვს. და აა ჩანჩკი მაქვს და ჯოგერნაუტი აქვს. ზონა თარტიშე შორს არის ვიღაც აშენთან. დავებაზროთ რა ერთი რა ცხოვრები ცხოვრობს აბა ერთი. ხა თუ კიტრიპული ყველი არის, არ გვინდა ეგეთი და. ოპა. იდე მე ეს ის დებილი კაცი. და ეტოს ბიჭო ხელი და ჩაკრავთ ბავშვს. მე ვესროდი ამაში. ვერ ტივი რა დებილიო წარმოგიდგენი. ესრო და კიდე მე მესროდა ის. არა, აგა პატრიოტი ვარი კაცი. შოტგანი როცა მე თანცნელი სოციალი. ოპა. ემოთხი წარია? აა ხო დამოვიწა ეს ემოთხი. ქართული ვარ და დამოვიწა ეს. ოპა. წავიდა. აა სკარი. ოპა. აი ეს რა ვიციცით. ბევრს მოწოდ ბევრს არა. აა მე არ მომიოს ეგეთი არ. სნაიპერული დაარქვი და იმ სნაიპერებული არა იმე. აქ შევიეცით ახლა. მე გაიყოს. ოპა. ეს საუბრობთ გამოგვდგება ეს საბაკა აქვს შენ ის შილი. აჰა, ეს გამოდგება. და ეს ძალიან ებარებ და 75. მეთქი თუ არა გაქვს? მე არა. შინი მაქვს მარტო M4 და შოტგანი მაქვს ტაქტიკალი. არა. მე სახში ვიყავი ხო, იმ სახში ვიყავი ეგრევე აქ გამოიქცი აქ და მოვიდა შეშლა. აქ ხო რა არის ეს? აჰა, კიდე ის არის.
ის დალია ის რაღაცა? კიდე მაქვს შილდი. თუ მინდა დალი. ბიგ შილდი. აგრო მატერიალი მომცა. ეს ბუჯი ბომსაც ავიღებ ორი ნირო იყვნენ უცე ვაცეკოთ დესპასიტოს და მოხდები ამს. აგერა მაქვს. გადაანგრი მთელი ისინი. ოი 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 წავიდა ეს. მოგებაწავო კარგად. აცე ერთად ბუჯი ბონჯი არის მაგარი. როისრი ცეკო. ო, ცეკო მე რაღაც ჩალახო იქითკენ. What the fuck? ესეც კაი რაღი შეხოდაშობის. ცუდი არ არის. კარგად ანგრევს. ძლებში. აი ეს მაკიპიკი. რემბოსი არ არის. ხო ეს ახალი არა. Rainbow war, уже так хоть сот кот. Ой, ეს გამარემონტები ნახ. რამდენი ოთახად გამოდგება. წავიდა. ორი კაცი შეხვდა ის ცაბო მოკლა. Рейфель, дебилу Рейфель, это вообще рукой. Др-др, армию себе гера вообще. Ой, медкиди. Найс. Как вот, сейчас у вас, что-то. А есть еще у него? Это зона шивар, так как, ой, Давидзин, вот это самое лучшее, так сказать. И Давидзин, это. И как будет его супер? შევდი შევდი არ მეოსე მაგრამ რა მაინც შევდით. მე იქით მეგონა შევდი. მიდიოდი. აჰა, რა თქმა უნდა ვიღაც იქნებოდა შემოსული. შემოსული თუ არის? ცოტა ისე დამა ფიქრებელი სიტყვა. შეიძლება არ არის და უბრალოდ წავიდა. ხო, ვიღაცა იქაც ზემო თაზეც არის აშენებული, დაბლაც არის აშენებული და ყველგან არის თემსაში. ძნელად გასარკვევია სად არის. მალადეც ჩკენური ისინი აღშენებულები აქვს. კონტროლებაზე პრობლემა. ო. ფაკარა. სნაიპერი აქვს. 60-ზე, 60-ზეც არის და 300-ში. ოძმაო ჩვენ გვიჩენებინე წავიდეთ რა თუკნინას დაგვადგენი. და დიდი საინტერესო არ არის ხათაზე. აბა. რომისკენ ფოტო. აბა შეიძლება წავიდეთ. ეს ისაა. ეგ მაიმუნი ვიგე. ფოლ კაფეჩის მოყურება. სვაპატიებ მე. თუ გაპატიო ბიჭო, თუ გაპატიო შენ. აუ და. რემბოს ესურიან ბიჭო, დაჭრეს. ეს ყე არ მოეწონა რემბოს. მაგარი ხარ და სნაიპერი ეკიდა წავიდა და სერიოზულად. ო, მე
წავიდე ზონისკენ, ეგენი მანდ მან დაასატკავებენ. თუ ზონაში არიან, მანდ იქნებიან სულ. ოპა. ეს ძაო პრობლემა არა. მე ძაან ჩვეულებრივად შევე. ოა, ძაან ძნელად შევე. ხტომიელი ცოდნიეთ იმათ ხედა მეთქი სიარული არის ძინჯე ფეხი არ აქვს თათმული თუ მე არ დადია მე მა კონტროლები ძირითად ჩვენ თუ გინდა მეორე ხრიდან დაიპარე კარგი, ერთ-ერთ ძალიან ბევრი დავაკელდე იმიტომ. რამე რიცხვი ოფიცი შეიძლება მოხდეს ახლა. მოყავს. მეორე დათხდა? აა, მოსე, ესაც არის ხო? აბა რა იყვნენ ორივე შესოდი მე. დათყდებოდა ერთი. იან მოკიშტა აბა ახლა ისეთი ლეწოტრევა იყო აქ. ეგრევე მოკდა? მე ორი დავინახე მოგასკაფზე ორივეს დავაკერე სოცხლე. მე შეიძლება ხარ იქ ძალიან კარგად. აა. აა. მოკდა სამბანდა. მე კიდე შეადგილი მაქვს. შეიძლება უბრალოდ დავინახე ახლა. ბევრი ტყვია ხო არა აქ იმოთხსე და მიყარე 47 მაქვს. აა 65. აი იყოს არ მინდა. მეთქი 1203. არა, არა, არა. არ მინდა იყოს. აა, აი მალუმაში. წავიდეთ მაშინ. არ იყოს საჭირო. ო, წავიდეთ აბა. აა, მოძებ სად არის? სნაიპერი არ არის ერთი და ის თავარი, არა. ვიღაცა ძალიან ახლოდან ისროლა. ე, მესაც თავი ჩავეკატა. მე ჩავეკატა. მატერიალი აღარ არის. არ ხმაურავს. სერიოზული ხია ის. აუ, იქითაც არის, იქით არის, აი დაშტებოდის კეთზე, აღარაც იქით გენი. თურა მე ბუჯი ბომბია და ვატაკებს ახეში. ჩვენ ზონაში შევიდეთ ჯობია. სამეთიკაცი და. დარა. Thank you.
Բա վիղացի եմ է դաղայց Իրե վիղացը մի սրոլը Ja, das ist ein Slash Pit, jetzt auch. Wie mag? Ach, so dann. So, ich habe schon gewusst, dass ich da mehr nicht habe. Hey, wir da. Hallo. Hey, sehen wir uns jetzt dort, gell? Oh, wo, auf den wir auf. Որով այսետի ոտ տրես չյունի տրե, թումոյց ունը տալ եքիտ գամոյց էրը չյունի արխի, դա ջոյնդիտ չյունս գրուպաշիր ու մենց իխնիվա, աղծ էրաշիր ատքմում դա սախելի իկնիվա, գետավ դեպերթի Սայնտերս Անու համդենի մոգեպա կակ թլիանովաշի, համդենի կիլեպի կակ, ուրմ էլ ատգիլ զիմ ուղոպեպի, դա ես տրաղացեպի, ակացարի, մագրան մեկրե առարի թլիանովաշի ախլով շեգրիվով, ուղաս այնդև սաղացեպի, մագասարձ Aber hey!